მოკლედ მაისს, რუსთაველის ეროვნული თეატრის მცირე სცენაზე გიორგი ერისთავის ძუნწის პრემიერა გაიმართება. სცენური ვერსიის ავტორი და რეჟისორი გოჩა კაპანაძეა და სწორედ ის შემოგვერთდება ახლა სტუდიაში და მაისს საუბრებ. დილამშვიდობის. როგორ ახლა ჩვენთან? მომზანდით, დაბრძანდით. დავცი. კარგი ამბავია, კარგი ამბავია. ნამდვილად. ესე იგი კარგი მაისს. მოგვიყევით, როგორ ემზადებით? თან ძუნწის პრემიერა. ძუნწის პრემიერა. 14, 15, 21, 22 მაისს. ეს პიესა რატო? Ну, ეს პირველი ამ პიესაზე უნდა ველოდო. Ну, იცი როგორ არის, პირველი რიგში რა თქმა უნდა არისო ესეთი პიესა, რომელიც დაუშვათ დიდი ხანია არიგმება ხოლმე, ძალიან დიდი ხანი არ დადგმულა, რომელიც მე მახსოვს. მარჯანიშვილის თეატრი იყო და გენიალური მსახიობი თამაშობდა ქართულ. ეს იყო დაახლოებით 80-იან წლებში, ჩვენ სტუდენტები ვყავით, თამაშობდა ქაპტანი ელენე ყიფშიძე და ეს იყო მისი საბენეფისო სპექტაკლი და მე მახსოვს, რაღაც შოკის მომგვრელი იყო, იმიტომ რომ მაშინ ქალბატონები არ თამაშობდნენ მამაკაცების როლს. პირიქით ხდებოდა ხოლმე. Да, ამიტომ ეს იყო ძალიან შტამბეჭდავი სპექტაკლი. და მერე მივიწყეს. იცი რა არის თვითონ პიესა, არჩევანი გააკეთა რობერტ სტორუამ, ბატონმა რობერტმა, ეს მის ეროვნულ თეატრში იდგმება. მოდევილი უნდოდა და გვინდა უნდოდათ და რამოდენიმე ვარიანტი განიხილებოდა, მათ შორის გაბრიაძის პიესები, მათ შორის მოლიერი, ასე შემდგომ ბევრი ბომარშეც და ბოლოს თქვა რომ აი იქნებ ძუნწი გავაკეთოთ. იცი როგორ არის, რაღაც ეს ძუნწი რაღაც ესეთი ფორმა კი არ არის, არის რაღაც კნინებითი სახე ყველაფრისა. და მაგალითად ძუნწი კარაპეტა, ხო გესმის ხოლმე ქალაქში. ი კარაპეტა ამ თავარი და ეთქობა ძალიან ესეთი გახდა მდერე მთელ საქართველოში აიტაცეს. და პიესა როცა ღრმად კითხულობ, ხა ხვდები რომ არის პირველად შეეს არის, როდესაც იმ პერიოდის ვოდევილებს, რომ ძირითადად ფრანგული ვოდევილები აქვს მოსული, არის ხა თქვენს თეატრშიც ძალიან ბევრი რეპერტუარი ამხრივ გაყრა, შეყრა, ზიდაბნელება და ასე შემდგომ, სადაც ქართველებს რაღაცა ესეთი ანტაგონისტური დამოკიდებულება აქვთ სხვა ერის მიმართ. და აქ პირიქით არის, სომეხი ამბობს, რომ არ მინდაო ქართველთანო, ქართველს გავაყოლოთ ჩემი ქალიშვილი და პირიქით უნდათ რომ კნეინები გახდნენ, კარგი გვარიშვილები გახდნენ და ასე შემდგომ. პირველად არის პიესა, რომელშიც შევხვდი რომ აი ეს კაცი ამბობს, რომ არა, მე არ მჭირდება ქართველი, რატომ? იმიტომ არის ბედოვლად, იმიტომ არის ფულის ყადრი არის ის და იწყებს ჩამოთვლას იმ მინუსებისას, რაც გვაქვს. და ყველაფერში ათიანში აქვს ერისთავს, ნოდესოთ სლენგზე გარტყმული. მეორე ვარიანტი ის იყო, რომ ძალიან გვინდოდა ეს ყოფილიყო მუსიკალური. თუმცა კიდევ ამბობ, თქვენ თეატრს არ არახალია, მაგრამ რუსთაველის თეატრისთვის მე ვიტყოდი, რომ ხანუმას შემდეგ, აი და კავკასიური შემდეგ, აი ამ ჟანრის ეგრეთ წოდებული, რომ პირდაპირ სპექტაკლისთვის დაიწერეს ახალი მუსიკა და ეს გეტყვით, რომ კომპოზიტორები და ესეც მოხდა. კი, ნათიაზე ინგლისურმა და შესანიშნავი სიმღერების ავტორი და უკვე სპეციალურად აი ამ სპექტაკლისთვის გააკეთა მართლაც ძალიან კარგი მუსიკა და დიდი მადლობა მინდა ნათიას, უთხრა მე თან მინდა რომ არავინ გამორჩეს, ხო იცი როგორ არის ხოლმე, აი გამომტოვა და მე გოტე ფურცელაძე, ანა ნინუა მხატვარი, ანა ნინუა მხატვარი კოსტუმების, ბატონი ლონგულ მურუსიძე არის დეკორაციის სცენოგრაფია არის და ეხლა მსახიობებზე ცალკე გადავა. იცი როგორ არის, ეს იქნება რა თქმა უნდა ვერ გავეხეთით ეპოქას, მაგრამ არ იქნება მხოლოდ ეკლე ეპოქაში ჩაკეტილი სიუჟეტი. ძუნწის თავისთავად კიდევ ვიტყოდი, სიტყვა ძუნწი ბევრ ასოციაციებს იწვევს და ამიტომ ეს იქნება ესეთი კლინებითი სახე ადამიანის, რომელიც არ არის მხოლოდ ფულის მოყვარული, ეს არის შრომობს კაცი და აგროვებს ამ ფულს. თუმცა ფინალში არ გავყიდი რომ მის რაღაცაც აი ლელალი ბეგაშვილის ხანუმასთან ურთიერთობის შემდგომ ის იცვლება, თუმცა ძალიან ძნელია ძუნწის შეცვლა და მაინც ამბობს იმას მისი ოცნება რაც არის, იმიტომ რომ ესეთი ფინალური მონოლოგი არის, რასაც ეუბნება ხანუმა რომ კარაპეტო, ну თუ გარეთ გაჭირებული ადამიანი არ გინახია, ну თუ გაიარე და არ ნახე ადამიანი, რომელსაც ადამიანს რომ საჭირო, სულიკა გაყინული.
ენ შენი გული გაციებულია. იქნებ გათმედი ეს ნახა მე ზუსტად არ ვამბობ და ისე ვამბობ რომ ო გამახსენდა ერთი ბავშვების დიდი ოცნება მაქვს. Да, театри минда даутов თბილის. ან თუ როგორია, აი რაღაცა მაინც გაწმენდა კათარზისი, იქაც კი მოდელში, რომელიც უფრო არის ესე ვთქვათ, იგაური ფორმით მოტანილი ამბავი, იმიტომ რომ სვანაირად რატო ვდგავთ მაშინ ხო სპექტაკლს. აი ამაზე იქნება, მაგრამ ერთი რაღაცა ეს არ იქნება, რა თქმა უნდა, ისეთი თანამედროვე ფორმებში გადაწყვეტილი, იმიტომ რომ ესეთი იზმებით და ბევრი ეგრეთ წოდებული მოდი ესე ვიტყოდი, თეატრცოდნეებს აქვს ხოლმე გამოთქმა სიურეალისტურ ბადაბუდუ ბადაბუდუ. დღეს დილით წავიკითხე სხვა შორს ერთი სტატია. მე რომელიც ახლა რაღაც მაინც გაგვეგება ხოლმე ამ პროფესიაში, ძალიან ძნელ გამიჭირდა ამის აღქმა. არადა, როდესაც შენ სპექტაკლს ვინმე ანალიზებს, ამბავი მინდა გავიგო, ხო? ამიტომ მათთვის იქნება ძალიან იყო და არა იყო, კონტექსტი მინდა გავიგო. და და მეტაფორა დავიკითხო. იყო და არა იყო, იყო ერთი ძუნწი კარაპეტ. აი ეს იქნება ჩვენი სპექტაკლი. ყოველგვარი კლასიკური ფორმით, ხო? კლასიკური ფორმით, ოღონდ ეს იქნება რა თქმა უნდა რუსთაველის თეატრის პრინციპის და მისი ფორმების გათვალისწინებით. რა გულისხმობ ამაში? ეს არ იქნება მხოლოდ ბანები თბილისური, ეს არ იქნება და შოთ ესეთი ნამდვილი ქალაქური, ეს იქნება უფრო ფერში და სიმწეში განსხვავებული სპექტაკლი, თუმცა რა თქმა უნდა სიუჟეტს ვერ შევცვლით. დიდი ხანი მუშაობდი, ბაჭო. იცი როგორ არის? ტიხანი არა, თვენახევარი, ვფიქრობ რომ საკმარისია ესეთი ოდევლისთვის, თუმცა მე ტექნიკური მხარე. თვენახევარი ინტენსიური ალბათ, მაგრამ ნუ მანამდე მოსამზადებია. ინტენსიური და ახლა ვიტკეთვი ვინ სახიობებია. აბა, აი გუნდა. სახიობები არა, პირველში რა თქმა უნდა, მთავარი როლის შემსრულებელი არის ბატონ დავით უფლისაშვილი. ეს უკვე გამოცდილი ესეთი მსახიობია, შესანიშნავი მსახიობია, ძალიან ბევრი რაღაც ახალი თვისებები აღმოაჩინა მას, რომ აი ესეთ ჟანრში არც ერთ მათგანს არ მუშაო დიდი ხანია და მინდა მადლობა ვთქვა ბატონ დავითს, იმიტომ რომ აი ყოველ დღე ეხლაც გასროლებზე არიან და იქიდანაც კი ყოველდღიური ჩართვები გვაქვს, აი რას ვაკეთებთ, როგორ და რაღაც მონოლოგს მკითხავს. Ну, რა თქმა უნდა, ლელა ალიბეგაშვილი, რომელიც მოგეხსენებათ, როგორი ნიჭიერი მსახიობი ქალბატონია და ჩემი თაობის კოლეგა და წინვალე არის მასთან მუშაობა. ახალგაზრდები ლევან ხურცია. კეთის ვანიძე, სანდრო მიკუჩაძე, რაღანიძის ბატონ ჯემალის შვილი, შვილი ნინო არსენიშვილი, კახა კუპატაცე, ვინმე ხომ არ გამოიჩა? მე მგონი ხო რაღა ხურციაც თქვით, კი აუცილებლად თქვით, მაგრამ ნუ ეგრე გინდა რომ რაღაცა ხანდახან არის ხოლმე გამოგრჩება და მე თვითონ ნერვიულობ ამაზე. რა თქმა უნდა, ეცი როგორ არის და რა არის თავი ეს, ხა მე ძირთად როცა რუსთაველის თეატრში მუშაობ, რაღაცა ჩემი მოდი ესე ვთქვათ, ერთი და იგივე გუნდთან მუშაობ ხოლმე, ან ემატებიან, მაგრამ აი ამ შემთხვევაში მთლიანად ჩემწვალე გუნდი და უმეტესობასთან ხუთთან ექვსთან საერთოდ არა ვარ მუშევარი. ეს ჩემთვისაც ძალიან საინტერესო იყო და ნუ ეს იქნება მუსიკალური, ქორეოგრაფიული, ესეთი სახალისო ისტორია, რომელიც ადამიანი მოვა დაისვენებს, კიდევ ტვინს არ დაიტვირთავს, მაგრამ რა თქმა უნდა სპექტაკლს რაც ჭირდება, რისთვის ვდგავთ, რატო ვდგავთ და ადამიანი გამოვიდეს დაფიქრებული, რომ მართლაც გავიდეს და ქუჩაში ან ჩვენ გვერდით მეზობელს დაეხმაროს, ეს იქნება ძალიან თავარი. აი ეს მესიჯი იქნება, რომ მადლიკენი და სხვანაირად არ გამ მოვა, იმიტომ რომ თავისთავად, მაგრამ აი ეგ არის მაგრამ ფინალისკენ ფიქრობთ რომ ძუნწის თემა და ძუნწის პრობლემა მაინც დარჩება, ეს იქნება ესეთი რუხი ადამიანი, რომელიც არც სახელი აქვს, არც გვარი აქვს, არც სქესი აქვს, მაგრამ ქალაქში სულ დაძრწის, სულ ეძებს ადამიანების სული იყიდოს, ადამიანების ცდუნება და მის ცდუნებებთან დაკავშირებით კონდეს ბევრი საინტერესო ნიუანსი, ეს რჩება და ყოველთვის ფრთხილად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ მასაც კი გული გიცივდება, რასაც სული გიუხეშტება, მაშინ იწყება ყველაზე მთავარი რა, საშიში წდები და
საზოგადოებაც გაგრიყავს. აი ამაზეა სპექტაკლი. გადასარე. ძალიან 14 მაისს. 14 მაისს 15-ში გვაქვს პრემიერა, შემდგომი 21-22. ბილეთები უკვე ჩავიდა, უკვე გაყიდვაშია და უკვე დაიწყო ძალიან სწრაფი გაყიდვა. არა, იმიტომ რომ იცი როგორ არის ადამიანებს მოინატრა თეატრის სიარული და მე მიხარია რომ აი გამოცოცხლება ქართულ თეატრში ახლა ჩემ წინ იყო ახალგაზრდა რეჟისორი რომელიც ძალიან საინტერესო მუშაობს და აქ ორნი ვარ კიდე წარმოდგენილი და თქვენი თეატრიც და საერთოდ ყველა თეატრი გრიბოედოვში თავისუფალ თეატრში ოპერის თეატრი იცით რა ხასიათი ეს თუ აი სულერება თუ დააკლდება ქართულ თეატრს საზოგადოებას მაშინ ძალიან გაუხეშდებით აი ამაზეა ყველაფერი იმიტომ რომ თქვენ რო ესეთი დილიდან პოზიტივს იძლევით თუ გარეთ რაღაც საშინელებები ხდებათ ძალიან ძრო მოდი ასე ვიტყოდი დაიქოქოთ მაინც შიგნით ეს თვალები არანათებს ეხლა თქვენი თვალები ანათებს და ამაზე კარგი არაფერი არ არის დიდი მადლობა დიდი მადლობა და წარმატებები აუცილებლად შევხვდებით დიდი მადლობა შემოქმედებით თეატრში